ხშირად ბავშვს მშობელი თავის აი თქვათ ნაპირალ კოვს ან ჭიქას აძლევს მოსახმარად. ამ შემთხვევაში გარდა ვთქვათ ზოგადად არაესთეტურობისა, რა საშიშროება შეიძლება მოყვეს ამას? მშობლის სიყვარული შვილის მიმართ უდაოა, ხო? ყველას გვინდა რომ რაღაცა განსაკუთრებულად მოვექცეთ და გაუფრთხილდეთ ჩვენ შვილებს, თუმცა რაღაცა გაუცნობიერებლად მაინც უშვებთ რაღაც შეცდომას. უდაოა რომ მშობელმა თავისი გალოკილი კოვზი, მოდი პირდაპირ უხეშად ვთქვათ, ბავშვს არ უნდა მისცეს. აი მაგალითად რომ ვთქვათ, თუ მშობელს აღენიშნება პაროდონტოპათოგენური ან კარიესოგენური ბაქტერიები პირის ღრუში, ის უკვე გადასცა. ამ უწყინარი საქციელით, ამ კოვზით უკვე გადასცა. მივხვდით, ამასო თავი დავანებოთ, მაგალითად, თუ მშობელს აწუხებს ქრონიკული გასტრიტი. თუ ბავშვს თავისი კოვზით აჭამა, ან თუ ბავშვს აკოცა ტუჩებში და ესეც ხშირად ხდება, მშობლები თავიანთ პატარა შვილებს ტუჩებში კოცნიან და ძალიან საინტერესო ისტორიას მოგიყვებით ამაზე. მას უკვე გადასცა ეს ბაქტერიები და სამომავლოდ განაჩენი გამოუტანა. მას მოუწევს რომ შეეჯახოს ამ დაავადებებს. რომ არაფერი აღარ ვთქვათ სხვა ვირუსულ და მძიმე ინფექციურ დაავადებებზე. დაუწერელი კანონია. ბავშვს არ უნდა ვაჭამოთ ჩვენი ნაპირალი კოვზით, არც ჭიქა არ უნდა გავუზიაროთ და მსგავსი არაფერი. ხშირად მინახავს სოციალურ ქსელშიც და ქუჩაშიც, რომ რატომღაც მშობლები ფიქრობენ, რომ შეიძლება ბავშვებს ტუჩებში აკოცონ. მესმის, რომ ძალიან გვიყვარს ჩვენი შვილები და ვაკოცოთ კი არა, გვინდა რომ შევჭამოთ, ხო? ძალიან გვიყვარს, მაგრამ უნდა გავიაზროთ, რომ ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვაყენებთ, როგორც ფიზიკური ჯანმრთელობის, ასევე მენტალური ჯანმრთელობის და ბოლო პერიოდში სოციალურ მედიაში ძალიან აქტიურად ლაპარაკობენ ფსიქოლოგები ამ საკითხზე და ძალიან მიხარია. 3 წლის ბავშვს უნდა კონდეს უკვე იმის ახმა, რომ მას სხეულის კერძო ნაწილები გააჩნია და არ აქვს არავის უფლება, რომ ამ ყველაფერს შეეხოს, იმიტომ რომ მისი სამომავლო მენტალური ჯანმრთელობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამიტომ თავი შევიკავოთ. ერთხელ ესეთი შემთხვევა იყო სოციალურ მედიაში რაღაც ვიდეო შემოხდა, სადაც დედა თავისი 1 წლის იყო ის ბავშვი, რომელსაც აი ტუჩებში აკოცაც აღარ იყო. რაღაცა აი ძალიან უცნაური ვიდეო იყო, რაზეც ძალიან ცუდი რეაქცია მქონდა. ვესაუბრე ამ დედას და ავუხსენი, რომ ბავშვის ფიზიკური და მენტალური ჯანმრთელობისთვის რომ ეს დაუშვებელია და მან ესეთი პასუხი გამცა, რომ ჩემი შვილია, ჩემი საკუთრებაა და მე რასაც მინდა იმას ვისავ. ესე არ არის, ჩვენი შვილები არ არიან ჩვენი საკუთრება, ისინი დამოუკიდებელი ინდივიდები არიან და ის რისი უფლებაც არ გვაქვს საკუთარ თავს არ უნდა მივცეთ ამის უფლება.